მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგან სულ მადლობა იმისთვის რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი იმისთვის რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ ვინც არ მიცნობთ გაგეცნობით მე ვარ კატო პირადი დიაგნოსტიკისთვის უნდა მომწეროთ ხოლმე WhatsApp-ში ან Viber-ში და კვლავ გრძელდება ფასდაკლება როგორც გითხარით რაც შეეხება დღევანდელ გაშლას მინდა გავაკეთო ესეთი გაშლა პარტნიორის უბრალოდ დაბრუნდება თუ არა წასული პარტნიორი. მაგრამ, იმედია რაღაცა 5 წლიანი და 10 წლიანი წასვლის მდგომარეობას არ ჩავიფიქრებთ, თუმცა მსგავსი მომენტებიც ხდება ხოლმე. იშვიათად, მაგრამ ალბათ ეს ის მომენტია, როდესაც სამყარო ესე თვლის, რომ თქვენ კვლავ უნდა გადაიკვეთოთ, ხო? ასე რომ ნახოთ, წასული პარტნიორი მაქსიმუმ ალბათ 1 წელი ყველაზე დიდი ალბათ დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი თქვენთან. მოდით ნახოთ, ჯერ ზოგადად როგორი პიროვნება არის, ანუ ვიზე გვაქვს საუბარი, თქვენ რა ენერგიებში ხართ და მე ვნახოთ, ხო? ვინ არის? სხვათაშორის ძალიან აქტიური, ძალიან ისეთი სოციუმში, ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ცნობადი სახე თქო არა, მაგრამ რაღაცა ძალიან უყვარდეს ორატორობა, ძალიან უყვარდეს რაღაც ისეთი ცოტა ქაოსური ცხოვრება, ხო? რაღაც დღეს აქ ვარ, ხვალ იქ ვარ, ზეგ რაღაცა სხვა საქმეს ვეკიდები, თქოს ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს რა ესეთი ტიპაჟია, ხო? რაღაც ესეთი ადამიანია, რომ ქაოსი მისი ცხოვრების თანდები მდგომარეობა, ხო? ეხლა შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ახალ გეგმებზე გადის, ახალ სიტუაციისკენ მიდის, ხო? რაღაცა თითქოს უყურებს წარსულს, იხსენებს წარსულს, მაგრამ როგორ არის იცით, მაინცახლისკენ უნდა წავიდე, ხო? შეიძლება ითქვას, რომ მის გვერდზე უკვე შეიძლება იყოს ადამიანიც, მაინც დავაზუსტოთ. ხო, აი ნახეთ, მის გვერდით არის ადამიანიც, ესე ვიტყოდი, ქალბატონი მამაკაცი, ხო, ვიღაცა პიროვნება, პარტნიორი უკვე, ესე რომ ვთქვათ, რომელიც თანაც შეიძლება ითქვას, რომ სულად ესეთი ძალიან კარგი და დაალაგებული მდგომარეობა და ურთიერთობაც არ აქვს, ხო? შეიძლება ეს ადამიანიც ძალიან ესეთი პრინციპული იყოს, თავისი ხასიათების იყოს და ცოტა ეს ორი ქაოსი ადამიანი ერთმანეთთან ცოტა რთულია, ხო? რაღაც ამ ადამიანს უფრო სიმსუბუქე მოსწონს, რაღაცა უფრო თავისუფლება მოსწონს და ადამიანი, რომელიც მის გვერდით არის ახლა ამ ეტაპზე, ცოტა ესეთია, მე რა მინდა, ხო? უფრო თავის თავზე ორიენტირებული და ეს ორი ერთმანეთზე ორიენტირებული, საკუთარ თავზე ორიენტირებული ადამიანი ერთმანეთთან ცოტა ვერ არიან ისეთ ჰარმონიულ მდგომარეობაში, ხო? თუმცა როგორი მომენტია ესეთ, აი ადამიანი მაინც რატომღაც თვლის, რომ რაღაც ყველაფერი წყობშია, ყველაფერი რიგზია, ხო? და რაღაცა თითქოს ცდილობს, რომ ისწავლოს თავის პრობლემებით ცხოვრება, ხო? ისწავლოს თავისი რაღაცა ყოფითი სიტუაციებით ცხოვრება, ხო? ეს ადამიანი ასევე შეიძლება ითქვას, რომ ცოტა ესეთი манипуляტორი ადამიანიც არის და შესაბამისად იმიტომაც არ აქვს შეიძლება ეს მომენტი იმის რომ ვიღაცა მის გვერდზე თუ ქაოსობს არ არის პრობლემა მე ჩემ ჰარმონიულ მდგომარეობას მაინც შევიქმნი ხო მე მაინც ჩემსას გავაკეთებ ჩემსას გავიდე ვიღაცასთან შეიძლება იყოს რაღაცა თვითონ ამ ადამიანზე იყოს манипуляტორული მდგომარეობაც ხო კონკრეტული ადამიანის მხრიდან ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ამ ადამიანს თუ თქვენ იცით რომ წასულ პარტნიორს ახლა როცა უყურებენ ხოლმე დაბრუნდება თუ არა ყოველთვის ვიცით რომ იმაზე მეტი ვიცით იმ ადამიანის ცხოვრებაზე ვიდრე საერთოდ წარმოუდგენია ან არსებულ პარტნიორზე იცის ვინმე აქედან გამომდინარე თუ თქვენ ხართ იცით საქმის კურსში ხართ იმ მხრივ რომ ამ ადამიანის გვერდით შეიძლება ვიღაცები რაღაც ურთიერთობების მომენტის მდგომარეობაც იყოს, აი ეს ის ადამიანია, ესე იგი, გაშლა თქვენია, ხო? თქვენ რა ენერგიებში ხართ, მოდით აბა.
თქვენ რა ენერგიებს ხართ? აი თქვენს ძალიან აქტიურ ენერგიებს. თქვენ შეიძლება ითქვას, რომ მე მივიღე გადაწყვეტილება, ყველაფერი მივატოვო, ყველაფერი დავივიწყო, რაც მატკინეს, როგორც მოხდა, აი ეს გამოვასწორო მდგომარეობა და გადავეშვა განახლებაში, ხო, გადავეშვა რაღაცა ახალ პერსპექტივებში, მაგრამ აი ამ ახალი პერსპექტივების დანახვა ცოტა არ იყოს და არ გვინდა, ხო, თითქოს არ ვაძლევთ საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ შევავსოთ, ხო, რაღაცა ემოციებით, შევავსოთ რაღაცა ფიქრებით, შევავსოთ რაღაცა ურთიერთობებით, ხო, თითქოს რაღაცა ეს მომენტი, თუმცა ერთის მხრივ გააქვთ ის რაღაც მომენტები, როდესაც ბრაზი გაქვთ, შეიძლება ითქვას, ხო, რაღაც მომენტში აი ბრაზობთ იმაზე, რომ საერთოდ დავივიწყებ ამ ადამიანს, არასდროს არ გამახსენდება, აღარც ის გამახსენდება, როგორი კარგი იყო თუ როგორი ცუდი იყო, საერთოდ დავასრულებ, მაგრამ ამავდროულად რატომღაც მაინც გახსენდებათ ამ ადამიანის ემოციები, მაინც ამ ადამიანის მონატრებას სამწუხაროდ განიცდით, ხო? თუმცა აი მე ესე ვიტყვი თქვენთან მიმართებაში, რომ აი სულ რომ არ ვიცი პრინცი მოვიდეს თქვენთან ახლა ინგლისის, რატომღაც ისეთ ენერგიებში ხართ, რომ მასაც არ მიიღებთ, ხო, აი რაღაცა მე ჩემი ადამიანი მინდა. თუმცა თქვენ ძალიან კარგად იცით ამ ადამიანის ხასიათები და იცით რამდენად ჯიუტი არის, იცით რამდენად პრინციპულია, იცით რამდენად манипуляტორია, იცით რამდენად მატყუარიც არის ამავდროულად, ხვდებით? აი რაღაც ის მომენტი არის, თითქოს ადამიანმა შეგავსოთ მერე უკვე რაღაცა სერიოზულ პასუხისმგებლობაზე რომ უნდა გადასულიყო სიტუაცია, სერიოზული პასუხისმგებლობა რომ უნდა აეღო ურთიერთობის, ადამიანმა შეგატოვოთ ყველაფერი და გაქრა, ხო? აი რაღაც ეს მომენტი არის, მაგრამ თქვენ მაინც გააქვთ ამ ადამიანთან რაღაცნაირი მიჯაჭვულობის მომენტი, ხო? აი მიუხედავად იმისა, რომ მომენტებში, ხო, რაღაცა პერიოდულობით გაქვთ, რა ის всё, გადავუსვი ყველაფერს ხაზი, პერიოდულობით გაქვთ რაღაცა განცდები. ნახეთ, შეიძლება ის მომენტი იყოს აქ განცდების, როდესაც ადამიანები იმ ადგილებში ხვდებიან, სადაც დადიოდით, ხო, თქვენ და გახსენდებათ რაღაცნაირად ემოციურად. სადღაც ყავას ვავდით, სადღაც თქვათ ფეხით ეინოვდით, ხო, სკვერში, სადღაც ერთად მიდიოდით დასასვენებლად და ეს ადგილები თქვენ გინდათ არ გინდათ მაინც გიღვიძებთ მოგონებებს ამ ადამიანთან მიმართებაში და შეიძლება აი ამ მომენტში გააქვთ ეს სიტუაცია. კარგით, ნახოთ, აბა კონკრეტულად როგორ ცხოვრობს ახლა ეს ადამიანი. ეს პარტნიორი, ვინც მოვიდა, როგორ ცხოვრობს ახლა მის ცხოვრებაში რა ხდება? აი, ესე ვიტყოდი, რომ მის ცხოვრებაში რა ხდება და განახლებები ხდება. ცდილობს რაღაცა ახალი წამოწყება ქონდეს, ახალი პერსპექტივები გამოიჩინოს, ცდილობს რაღაცა ცნობიერება კიდევ უფრო მეტად აიმაღლოს, ხო, ეს ადამიანი რატომღაც ესე მიჩვენებს, რომ თუ თქვენ აი თითქოს თვითგანვითარებაზე ძალიან არის ორიენტირებული. ემოციებში არის, ფლირტებშიც არის. ნახეთ, არ გეტყვით იმას, რომ ეს ადამიანი ამ წუთას ზის და რაღაცა ძველ წარსულ მოგონებებს არა. ნახეთ, ამ ადამიანს კი რაღაც მომენტში შეიძლება ახსენდება მასაც ურთიერთობა და როგორ გავიდა ამ ურთიერთობიდან, თუმცა თავის თავს არ კარგავს ეს ადამიანი. აი აშკარად არ უღრმავდება პრობლემას, ხვდებით? აი ნახეთ, პრობლემათაც არ აღიქვას ალბათ, როგორც ეს ასეთი, ხო? ხო, პრობლემათაც არ აღიქვას, უფრო როგორი მომენტია, იცით, რომ აი მე გადავწყვიტე, რომ კი, შინაგანად რაღაცები მტკივა, შინაგანად შეიძლება რაღაცა მასაც ახსენდება ემოციური მომენტები, რაღაც ის ზრუნველობა თქვენი მხრიდან, მაგრამ
აქ როგორი მომენტია იცით, მაგრამ მე წავედი იმისთვის, რომ უკეთესობისკენ წავსულიყავ, ხო, უფრო უკეთესი გამეხადა თუნდაც საკუთარი თავი, უფრო უკეთესი ყოფილიყო ჩემი ცხოვრება. რაღაცა ეს მომენტი აქ ამ ადამიანს. როგორ ცხოვრობს? ანუ ჩვეულებრივად მიყვება, ჩვეულებრივად ცდილობს, რომ რაღაცები დაგეგმოს, რაღაცები გააკეთოს, განვითარდეს, სულიერი მდგომარეობა განავითაროს. ну აქ აშკარად ესეთი კიდევ ერთხელ გონებთ, აქ ურთიერთობების მომენტიც არის ადამიანს, აქვს ემოციური მომენტები. იცით რა არის, რაღაცა შეიძლება ითქვას, რომ შიგადაში გააქვს მასაც, აი ნახეთ, მოგონებების მომენტი და რაღაც ახსენდება, მაგრამ ნახეთ, ეს ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში, აი ესეთ იმაში არის, აი იღებს გადაწყვეტილებას, რომ იმ მდგომარეობაში, როდესაც გავიდა, როდესაც თავის თავში ჩაიკეტა, როდესაც გადაანალიზა, ნელ-ნელა შეეგუოს საბოლოო ჯამში, შეეგუოს და გავიდეს ურთიერთობიდან, ხო, რაღაცა ეს მომენტი აქვს ამ ადამიანს. გავიდეს თავისი ბედნიერებისთვის, გავიდეს ახალი სიახლეებისთვის, იბრძოლოს თავისი ცხოვრებისთვის, თავისი ოჯახისთვის, თავისი მომავლისთვის, თავისი კარიერისთვის. ანუ ეს ადამიანი ხო რო გითხრათ, რომ დგას და 24/7-ზე ტირის, ნამდვილად არ ტირის, არც ძალიან დიდად არ განიცდის, მიუხედავად იმისა, რომ შიგადაში გახსენდება და რაღაც ეღიმება თუნდაც, ხო, რაღაცნაირად აი ტკბილად ახსენდება, ტკბილი მოგონებებიო რო იძახიან ხოლმე, ხო? აი შეიძლება სადღეგრძელოში სადღაც ამბობდეს, რომ აი ტკბილ მოგონებებს და აი ამ ტკბილ მოგონებებზე ამ ადამიანს თქვენ გაახსენდეთ, მაგრამ ნახეთ, ეს ადამიანი იმდენად ეგოისტი ადამიანი არის, იმდენად აი რაღაც ესეთი ქაოსა ადამიანი არის, რომ მას არ შეუძლია ერთ ადგილზე, ერთ პრობლემაზე ძალიან ესეთი დიდხანს ნერვიულობა, დიდხანს ტირილი და დიდხანს რაღაცა გაანალიზება, ხო? პირიქით, აი რაღაცა წავიდა, მოვიდა, თქვენ ურთიერთობაშიც სავარაუდოდ ესე იქნებოდა ეს ადამიანი, წავიდა და მოვიდა და არც ბოლომდე ამბობდა იმას, რა უნდოდა და არც თქვენ გიშვებდათ, ხო, რაღაცნაირად. და საბოლოო ჯამში რაღაცა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ წასულიყო, ხო? აქ ადამიანი ცხოვრობს თავისთვის, ცხოვრობს თავზე ორიენტაციისთვის, ურთიერთობაშიც. კიდევ ერთხელ გეტყვით, უკვე არის. ნუ ხა ეს შეიძლება ოჯახური ურთიერთობა იყოს ვიღაცისთვის უკვე ოფიციალური ფორმატით, თუმცა მაინდა-მაინც რაღაცა თუ ესე არა, ნუ რაღაცა ფლირტის დონეზე ურთიერთობები და რაღაცა შეხვედრები ნამდვილად აქვს ამ ადამიანს, რომ რაღაც უნდა რომ მეტად განვითარდეს მისი ცხოვრება და ნუ გამოვიდეს ბოლო-ბოლო, მიიღო ის გადაწყვეტილება, რომ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან, რა, ნუ ეყოს ის, რაც ჩაიკეტა, ეყოს ის, რაც გადაანალიზა და ნელა-ნელა თავის ცხოვრებისკენ წავიდეს, თავის სტაბილურობისკენ, თავის წარმატებისკენ, თავისი ცხოვრების ბრძოლით და ნუ არის კიდევ ოჯახში, ხო? თუ რაღაცა ისე რომ ვთქვათ, ნუ თუ კონკრეტულად ვითომ არ შექმნა ჯერ ოჯახი და თქვათ იცით რომ არ აქვს ჯერ შექმნილი ოჯახი, ნუ თავის მშობლიურ ოჯახთან ერთად, ხო? თავის კარიერასთან ერთად, ხო? რაღაცა მატერიალურთან ერთად, რაღაც თავის სულიერ განვითარებასთან თქო ვიძახით და აი აშკარად მოდის ეს მომენტი, რომ აი ადამიანი რაღაცა თითქოს არ ვიცი რა თუ მთელი ცხოვრება ეწეოდა სიგარეტს და რაღაცა არ ვარჯიშია, რაღაც ვარჯიში დაიწყო ხო ფიზიკური კუთხით რაღაც თუ ეზარებოდა რაღაცის წაკითხვა, შეიძლება რაღაცა მანტრებს უსმენს, შეიძლება რაღაცნაირად რჩევებს უსმენს, რაღაც ფსიქოლოგიურ ასე ვთქვათ, YouTube-ზეც ხო არის ფსიქოლოგიური კუთხით რაღაც დადებული ვიდეოები, ხო, რაღაც ადამიანი აშკარად არის სულიერ ემოციურ განვითარებისკენ. კარგით. მოდით ესე ვიკითხოთ. მას აქვს სურვილი თქვენთან დაბრუნების, ჯერ ეს ვიკითხოთ. თუ არა დაბრუნების სურვილი. მეცით რა არის, ნახეთ, ერთის მხრივ შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანს აქვს დაბრუნების სურვილი, მაგრამ ნახეთ, როგორი მომენტი არის. ძალიან ინფანტილურად, ხო, აი რაღაცა მომეპრიანა რო იტყვიან, აი მომეპრიანა და ხა ეს გავაკეთე, ხო? აქ რაღაცა სერიოზულად რო გითხრათ, რომ ამ ადამიანს რაღაც
ქმედება უნდა რომ დაბრუნდეს, ხო არა? აი რაღაც მომენტში შეიძლება გქონდეს იცით როგორი მდგომარეობა, რომ აი ძალიან რომ ჩაიკეტება და ძალიან სტაბილურობაში რომ ჩაჯდება და რომ გადახედავს და ისე ხა გავისეირნებდი და აი რაღაც მომენტში გაახსენდა რა, ხა რაღაც გავისეირნებდი თამართან ერთად, ნინოსთან ერთად, ხო, ვისთვის ვის სახელი და მაგრამ არა, მოდი იყოს ესე. როგორც ვარ, ჩვენურად ვარ, იმიტომ რომ მე შეიძლება ამ ადამიანს რაღაცა ილუზიები გაუჩნდეს, ხო? აი ეს რაღაცა მომენტი. რო გითხრათ რომ ამ ადამიანს უნდა დაბრუნება, ნამდვილად ვიტყვი რომ არა, რაღაცა მომენტი არის ის მომენტი, როდესაც უბრალოდ აი უბრალოდ გავიხსენოს ძველი დრო. რაღაცა ერთჯერადაც შევხვდეთ ყავადავლიად, რაღაც გავეხსნა, მოვდუნდე, მოვეშვე, რაღაც ემოციები მივიღო, დავხარჯო და მერე დავასრულებ ისევ ურთიერთობას, ხო? მე ისევ რაღაცა ჩემ გზაზე გავაგრძელებ ყველაფერს, ხო? რაღაცა ეს მომენტი აქვს. მის ფიქრებში ესეა დაბრუნებასთან მიმართებაში. კიდევ რა სიტყვის დაბრუნებასთან მიმართებაში. ესეთ რა არის, შეიძლება აქ კიდევ ის მომენტიც არის, რომ უკვე სამართლიანად აღარ მიიღებს თქვენ ამ ადამიანს, ეს მომენტიც გქონდეს და შესაბამისად ნახა მე რომ დავბრუნდე, რა ხეირი, ხო? არაფერი ეს ადამიანი თვითონ არ მიმიღებს, იმიტომ რომ აქ მე ვეღარ შევძლებ თავგზა აუბნიო და ვეღარ შევძლებ რომ რაღაცა ისეთი რამე გავაკეთო, რაც ამ ადამიანს ვთქვათ რადიკალურად შემოთუმცა, ну, კი, შეიძლება თქვენ ელოდებოდეთ ამ ადამიანს რომ დაბრუნდეს, მაგრამ აი აქ თვითონაც თulides რომ არც გინდათ ამ ადამიანის დაბრუნება, ხო? მოდით ესე ვნახოთ კონკრეტულად. კარგი, იქნებოდა გადაწყვიტოს, თუნდაც აი ეს მსუბუქი დაბრუნდება. აი ნახეთ როგორი მომენტი არის. დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი, მაინც გეტყვით რომ არა, ეს ადამიანი არ დაბრუნდება ჩამოკარგება, ამ ადამიანს შეიძლება უკვე ოჯახიც აყავს, რაც მოყავს ესეთი მომენტიც არის. ეს ადამიანი არ დაბრუნდება, ან ოჯახის მამაკაცი იყო და შესაბამისად გვერდითა ურთიერთობები დაშალა ხო და ნუ ეს მომენტიც არის. აქ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის თავისი სურვილები, თავისი ეგო, თავისი მოლოდინები, თავის თავთან ორიენტირებული. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დარწმუნებული არის იმაშიც, რომ კი არ მიიღებთ, მაგრამ თქვენ მაინც რაღაც გულის სიღრმეში გეყარებათ, მას აქვს შიშები იმ სტაბილურობის დაკარგვის, რომელიც არ უნდა რომ დაკარგოს და მას აქვს რაღაც მომენტში ის შიშები, რომ შეიძლება ვიღაცისთვის ის მომენტიც იყოს, რომ საჯაროა გაშლა, ხო, რომ მისთვის დაბრუნებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ თქვენ უკვე სტატუსიანი ადამიანი ხართ, ხო, თქვენ უკვე რაღაცა გადადგით ნაბიჯი და შექმნით ოჯახი. ანუ დროს აქ ამ ადამიანის დაბრუნებასთან მიმართებაში, ну, არ იქნება ესე დაბრუნება ნამდვილად. სამწუხაროდ არ იქნება, იმიტომ რომ აქ კიდევ ერთხელ აქ არის ფაქტორები, როდესაც თქვათ ადამიანი იქ სადაც არის რაღაცა სიტუაციას ინარჩუნებს. ან თქვენ შექმნით უკვე ოჯახი და თქვენ გაქვთ რაღაცა ზურგს უკან უკვე პასუხისმგებლობები. ისე რომ დაბრუნდება თუ არა ადამიანი, ცოტა რთული აქვს თქმა. აქ ურთიერთობა დასრულდა, ურთიერთობა დამთავრდა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აქ ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება იმის, რომ რაც იყო, მოგონებად დარჩება, მოგონებად იქნება, რაღაცები გამახსენდება, სიამოვნებით გამეღიმება, მაგრამ აქ დაბრუნება არ არის, აი დაბრუნების კუთხით. არა, აი უბრალოდ ხო გეუბნებით, აი შეიძლება გაახსენდეს რაღაცა ძალიან მოწყენილად რო იგზნობს თავს, ძალიან ცუდად რო იგზნობს თავს, გაახსენდეს, რომ აი ხა დავურეკავდი, თქვათ, ჩემ ნათიას და ვეტყოდი, რომ იცი უბრალოდ მომისმენდა მაინც, ხო? აი რაღაც მომისმენდას მომენტი მაინც. აი ესეთი რაღაცა სიტუაცია არის აქ. აქ ურთიერთობა ფაქტიურად ყველანაირად დასრულდა ტრანსფორმაციას და ათიან ხმალით. აქ შეგუებულები ვართ უკვე სიტუაციას და ნელ-ნელა ბოლომდე ვეგუებით, რომ ეს ადამიანი
რაღაცა დროის მერე ალბათ აღარც ფიქრებში აღარ უნდა იყოს, ხო, რაღაც ეს მომენტიც არის. მოგეთ, მე ბედნიერ ურთიერთობებს ვისურვებთ, წარმატებას თითოეულ თქვენთაგანს. ვისურვებთ, რომ სწორი ადამიანები გყოლოდეთ გვერდით. მაგრამ მოდით რაღაცა ისე უცებ ვალაგებ და მაგრამ ვერ გემშვიდობთ, მე რჩევა თქვენთვის მაინც ამოვიღო. რჩევა თქვენთვის ერთი არკანი. იმუშავეთ საკუთარ თავზე, იმუშავეთ საკუთარი ძალიან კარგი ინტუიცია გაქვთ, ძალიან კარგი გონება გაქვთ, შეგიძლიათ წინ წახვიდეთ, იმუშავეთ საკუთარ თავის დალაგებაზე და თქვენს ეცადეთ, რომ ჩახსნათ ის სიტუაცია, რომელიც გიქმნით პრობლემას ბოდიშით. გიქმნით პრობლემას და ხართ მოლოდინის რეჟიმში, იმიტომ რომ თქვენს გარშემო არიან ადამიანები, თქვენს გარშემო შეიძლება იმყოფება უკვე ადამიანი, რომელიც თქვენნაირი ენერგიებით არის, ხო, თქვენნაირი ადამიანი ხარ, ხმლების დედოფალი, ხმლების მეფე. ნახეთ, ყველათ ამოვიდა. შესაბამისად, აქ გეუბნებათ სამყარო, რომ იშრომეთ ახალი ურთიერთობისთვის, იშრომეთ იმ ურთიერთობისთვის, რომელიც სამყაროსგან შეიძლება სამყაროსგან გამოგეკწონათ ეს ადამიანი, იმიტომ რომ თქვათ ამ ადამიანთან რატომღაც თქვენ გრძნობთ უფრო წარმატებულად თავს, უფრო ბედნიერად თავს, უფრო ჰარმონიულად თავს, ხო, რაღაცა განთავისუფლდით, რაღაცა ემოციებით, ხო, ემოციებისგან და ტკივილებისგან. ნუ ასე რომ კარგად გაიხედეთ, კარგად გაახილეთ თვალები და შეხედეთ, ხო, არსებობს თქვენ გვერდით ვინმე ადამიანი, რომელიც უფრო მეც გააკეთებს თქვენთვის, ვიდრე თქვათ ამ ურთიერთობამ გააკეთა და მოგცათ. მოკლედ, ხა კი დავასრულე, ბედნიერ ურთიერთობებს გისურვებთ დროებით.